გამარჯობა, მე მარიანა ვარ. ბევრი რამ ძალიან კარგად წარიმართება. უფრო ადვილი გახდება საჭირო ინფორმაციის მოპოვება, მოლაპარაკებების წარმოება, შესაფერისი ადამიანის პოვნა. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ემოციური ფონი მაღალია, ამიტომ გააკონტროლოთ ყველა ფრაზა და ქმედება. ახლა პროგნოზი თითოეული ნიშნისთვის. ვერძი, გამოიჩინეთ შეუპოვრობა და იყავით გაბედული. კურო, იფიქროთ ადრე დაგეგმილი საქმეების განხორციელებაზე. ტყუპები, ბოლომდე მიიყვანეთ დაწყებული საქმე. კირჩხიბი, ნუ ილაპარაკებთ ზედმეტს თქვენს გეგმებზე, იმოქმედეთ. ლომი, სიახლეების დღეა, ახალი ნაცნობობა, ახალი პარტნიორები. ქალწული, განთავისუფლდით კონსერვატიული მიდგომებისგან. სასწორი, ფანტაზიებმა შესაძლოა რეალობას ძალიან მოგწყვიტოთ. მორიელი, სამსახურში მეტად გჭირდებათ დიპლომატია და ემოციური ბალანსი. მშვილდოსანი, დღის მეორე ნახევარი უფრო წარმატებული იქნება. თხის რქა, ყურადღებით მოიფიქრეთ სამოქმედო გეგმა. მერწყული, არ გადაუხვიოთ არჩეული გზიდან. თევზები, ყურადღება მიაქციეთ თითოეულ დეტალს. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. მალე შევხვდებით.